Პირველად ბოლო 10 წლის განმავლობაში მთავრობის ხდომა მედიისთვის დაიხურა. Ახალი ministra კაბინეტის პირველივე შეკრებაზე, რომელსაც პრემიერის რანგში პირველად ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელობდა, ჟურნალისტები არ დაუშვეს. Უფრო მეტიც, მედია მთავრობის ხდომის შესახებ პოსტფაქტუმ გაიგო. Მოგვიანებით ხდომის ამსახველი კადრები მთავრობის პრესსამსახურმა თავად გაავრცელა, ზუსტად ისე, როგორც მერაბიშვილი შინაგან საქმეთა ministrobis დროს და ზუსტად იგივე პრესსამსახურის მიერ. Არადა პრემიერა დამტკიცების პირველივე დღეს ვანო მერაბიშვილმა ქართულ მედიას ბოდიში მოუხადა და პირობა დადო, რომ მომავალში მაქსიმალურად გახდება Bodishi premier-ministrobis kandidatma Merabishvilma kartvel zhurnalistebs jer kidev premierat damtkitsebamde moukhada da mediastan tanamshromlobis piroba dado. Igive Vano Merabishvilma premier-ministris rangshi zhurnalistebistvis mitsemul pirvel intervyushits gaimeora. Me vapirem presastan ertat, shirat ურთიერთობას და ჩემი გეგმების თქვენი მეშვეობით ქართული მოსახლეობის გაქცევას. Ამ დაპირების მიუხედავად უკვე პრემიერმა მერაბიშვილმა მინისტრთა კაბინეტის პირველივე სხდომა და ხორულ რეჟიმში გამართა. Მედიამ ამ სხდომის შესახებ მხოლოდ მისი დასრულების შემდეგ მერაბიშვილის პრესსამსახურის მიერ გავრცელებული კადრების მეშვეობით შეიტყო. Ზუსტად ისევე როგორც მერაბიშვილის შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს და იმავე პრესსამსახურის მიერ. Წინა შეხვედრაზე სპეციალური დავალება მიიღო დასაქმების სამინისტრომ, ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად მოემზადებინა კონკრეტული ღონისძიებები და კონკრეტული ინიციატივები დასაქმების. Პირველი პუნქტი ეს არის სამუშაოს მაძიებელთა სრულყოფილი ბაზის შექმნა, რომელიც გადმოგვეცემა ჩვენ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროდან. Მიღებული მონაცემების სრული ანალიზი უნდა გააკეთოს გეოგრაფიის, ასაკის, პროფესიისა და განმეორებადობის მიხედვით. Ჩვენი ამოცანა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს მეშვეობით ვახდინოთ აღწერა და შევქმნათ სამუშაოს მაძიებელთა მონაცემთა ბაზა. ვანო მერაბიშვილის პარლამენტში თითქმის საპროგრამოდ ქცეულ დაპირებას მედიასთან თანამშრომლობის შესახებ პრემიერს ჟურნალისტები ახსენებენ. Მედიის წარმომადგენლები იხსენებენ იმ ფაქტსაც, რომ მთავრობის კანცელარიაში ჟურნალისტებს სხდომაზე დასწრება თუ არა სულ მცირე მის შემდეგ მინისტრებთან გასაუბრება მაინც შეეძლოთ ხოლმე. Მედი მაქსიმალურ დაპირებას შეასრულებს და იმედი მაქვს, რომ თავის დაპირებაში ის არ გულისხმობდა მხოლოდ თქვა ტელეკომპანია იმედისთვის ან რუსთავიორისთვის ინტერვიუს მიცემას, იმიტომ რომ თუ ქართულ მედიასთან თანამშრომლობაში ის გულისხმობს მხოლოდ სახელმწიფო მედიისთვის ინტერვიუს მიცემას, ეს არ ამგონია ნიშნავდეს ქართულ მედიასთან თანამშრომლობას. დღეს ჩატარდეს უცნაური დახურული მთავრობის ხდომა და ჟურნალისტებს საშუალება აქვთ მხოლოდ მთავრობის პრესსამსახურის მიერ მოწოდებული კადრები გამოიყენონ თავიანთ სიუჟეტებში, რაც ჩემი აზრით უცნაურია და საერთოდ არ მეტყველებს ტრანსპარენტულობაზე. მედიის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მთავრობის კანცელარია მედიისთვის ხელმიუწვდომელი არ გახდება. მერაბიშვილის ძალოვანი უწყების მსგავსად.